Ქუთაისის ძველ უბანში ზასტავაზე წითელ არმიელი მეთაურის ვასილ კიკვიძის ძეგლი დგას. Ის ბოლშევიკური რევოლუციის გმირი იყო და უკრაინის თავისუფლების წინააღმდეგი ბრძოდა. Арада საქართველოში კომუნისტური, ტოტალიტარული და ფაშისტური სიმბოლიკის, საკულტო ნაგებობების, ძეგლებისა და მონუმენტების აღმოფხვრას კანონი არეგულირებს. დაინტერესდით, რა განწყობა აქვთ ქუთაისელებს კიკვიძის ძეგლის მიმართ. თავი მოვუყარეთ მოქალაქეების, აქტივისტების, ისტორიკოსების, ადგილობრივი მთავრობის პოზიციას და სტატიის შესახებ მოკლედ ამ ვიდეოში მოგიყვებით. Ქუთაისელი აქტივისტები ძეგლის დემონტაჟს წლებია ითხოვენ. Შარშან ქუთაისის მერიისგან დაპირებაც მოისმინეს. სკვერის რეაბილიტაციას ძეგლის აღება მოჰყვებაო. Თუმცა ჯერჯერობით პირობა შეუსრულებელია. Активистები და ისტორიკოსები ფიქრობენ, რომ წითელ არმიელის ძეგლის აღების დაგვიანება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება და არც ჩვენი მეგობარი ქვეყნის, უკრაინის თვალში ჩანს კარგად. Მოქალაქეების გამოკითხვით გაირკვა, რომ ძეგლის დემონტაჟი არ სურთ. Арц ქალაქის ადგილობრივი მთავრობა ზრუნავს მათ ინფორმირებაზე და საბჭოთა წარსულისგან თავის დაღწევაზე. ქუთაისის საკრებულოსა და მერიაში მოვიკითხეთ, რას უპირებენ კიკვიძის მონუმენტს. Ძეგლის აღების მომხრე კი არიან, თუმცა დემონტაჟის ზუსტ დროს ვერ გვეუბნებიან. მერიას კიკვიძის სახელობის სკვერის რეაბილიტაციის და ძეგლის აღების სახელმწიფო შესყიდვა ჯერ არ გამოუცხადებია. დეტალურად ამ ამბავს აი ფაქტის სტატიიდან გაიგებთ.